Europa არ არის მხოლოდ გეოგრაფია, Europa არ არის მხოლოდ შენობები. Რა თქმა უნდა, უპირველესად Europa ეს არის მოქალაქე, ევროპელი, რომლისთვისაც შექმნილია კანონის უზენაესობაზე დაფუძნებული სისტემა, რომელიც უზრუნველყოფს მას ხარისხიანი განათლებით, ხარისხიანი ჯანდაცვით, ხარისხიანი საკვებით. Რაც მთავარია, უზრუნველყოფს თავისუფალი და სამართლიანი სასამართლოთი. Ევროპა ეს არის უფლებები და ღირებულებები. Ეს პროცესი არ არის დასრულებული და ევროპელი ყოველდღე იბრძვის უკეთესი ევროპისთვის. Ჩვენც ვიბრძვით უკეთესი სახელმწიფოსთვის და ეს სახელმწიფო მე მხოლოდ ევროპული სივრცის ნაწილად წარმომიდგენია. Სწორედ ამიტომაც მე ვირჩევ ევროპას.